ბაზარი არ არის. წვითო თამას. როგორც წესი ახლა მე ყველაზე პატარა ვიდეო მეგობრებო. აი ესეთი რაღაცა. ბაზარი არ არის. გადავაგდეთ მეგობრებო. ეს ყველაზე პატარა ვიდეო იქნება. ეს ბაზარა. ო, კინჯალ შკურად. არა, ნოჟ შკურად ბაზარი არ არის. ერთი რაღაცა. საკმარისია, ნა. ესეთ ვიდეოებს გავავრცელე. ბაზარი არ არის, ეს ბაზარამ გავავრცელებ ვიდეოებს.